სოფი. ვაშლი არის სისხლისთვის პირველი რა. წვეჭი. ორებს ბოჯიალობ რა, ხილია ჩვეულებრივი. და ხო, კი, ზოგადად ხილი სასარგებლოა. ხო და ზოგადად არ ვლაპარაკობ, მე არასდროს, ხო იციან რა? მე ყოველთვის პირდაპირ სიმართლეს ვამბობ. ამის თქმა მინდა რომ ვაშლი ხო შეიცავს დიდი რაოდენობით რკინას. ხო და რკინა კი აუცილებელია სისხლისთვის. თორუმ 2-3. ბოდიალა ნარკომანი ექიმი. რა ნარკომანი, გოგო? რამდენიმე თვე არ გავკარები ვარ საერთოდ. რა ფქვილია რა, გავგიჟდი, არ კეთდება ეს ცომი რა. ხო იყიდე შენი შინაურისგან. კი, ვიყიდე. აა და ზილე ეხლა ნუ წუწუნებ. ყველა ახლობელი არის აფერისტი. მომისმინე. გისმენ. და იცი რა, შენ ჯობია დარეკო რა, მთავრდება უკვე სამუშაო დღე. აუ, სო. ჩაშკანტიმა მაგრად გოზიშვილები ხო რა? მე მგონი მენისკი მაქვს. ტვინი გტკივა შენ რა. აი, დავრეკავ. ალო. გისმენთ? გამარჯობა ქალბატონო მერი. დიახ, გისმენთ. ჩემი სივი თუ მოგივიდათ ელექტრონულ პოსტაზე გამოგიგზავნით. დიახ, საკონტაქტო ნომრით ვამოწვევ, ალეკო ქიტიაშვილი. ორი კვირა დაგველოდეთ და ჩვენ თავად დაგიკავშირდებით. კარგით. კარგით, დაგემშვიდობებით. კარგით, ორი კვირა, ხო? დიახ, ორი კვირა. რაო? არაფერი რა. ორი კვირა დაიცადეო. აიცა რა. ალო? ალეკო ქიტიაშვილი, ხო? დიახ, ალეკო ვარ ქიტიაშვილი. ბატონო ალეკო, თქვენი სივი მივიღეთ, გამიხილეთ და სამწუხაროდ უარყოფილია რა. კარგი ძმის გოგო, კარგი. რა ხდება? არაფერი რა, უარყოფილია. არაფერი შენ არ გამოგდის რა. უიღბლო ხარ, უფულო, უსაქმური. აუ, გეყობა რა, ამდენი უ. რა ამბავი ამდენი უ? რამდენიც საჭიროა. მიტოვინო. აუ, სო. ჩემ თავს გაბიცა. 10 ლარი მომე რა. რა 10 ლარი აკო? ყველაფერთან ერთად უზრდელი ყოფილ ხარ. დედა ჩემის მოცემული ფულით ვჭამთ. ბავშვის თერაპია მაქვს გადასახდელი, იცი? უკვე ორი თვე არ გადავიხდია. მცხვენია, აკო, მცხვენია. ხო, გადავიხდი, ხო? გადავიხდი, სო. ისმენ? ბატონო ალეკო, სესხის დასაფარად 4 დღე გაქვთ დარჩენილი. ხომ იცით ეს რას ნიშნავს? კი, ვიცი ქალბატონო რასაც ნიშნავს. ვიცი და ძალიან გთხოვთ, არ გადასცეთ რა. მე არ ვწყვეტ სამწუხაროდ. ამ კვირაში გადავიხდი. 4 დღეა დარჩენილი და 4 დღის დედას არ შევეცი. ბატონო, ეს ჩემზე არ არის დამოკიდებული. უნდა დაგემშვიდობოთ. კარგი, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ქალბატონო მაშინ. კარგად ბრძანდებოდეთ. და შევეცი. შენ კიდე მომეცი რა ეს 10 ლარი რა. რას მაწუწუნებ ამ ხელა კაცს? ჰა, შენ 10 ლარი. ლარის დედას შევეცი. ჩემ თავს გაფიცებ. ხო იცი რომ არ მევასება. მე რა კატებს არ ევასებათ, ხო იცი შოტლანდიურ კატ ფანჯარასთან გააბოლე რა. არ გაგიტყდეს რა. იცი რა. პროსტა ღვაზე ხარ კატები არიან და არ ევასებათ რა და ვაფშე არავინ არ ეწევა ხოლმე რა. მიდი გა. აი გადმოწიე და მაქედან გავუშვი რა. მე ჯიგარი ხარ. თესლი როჟა ვარ მაგარიტო. ესეთ მე უფრო მიხდება რა, იმენა ესე. აჩეჩილი, ახო ტანი ბიცეპსი, ტრიცეპსი ასწორებს. მარწყვის არის, ხო? ნიკი, ხო არ გაგიტყდა რამე რა? გაგიტყდეს პროსტა. გამოსინჯება? არომატი რო გაიგო, ცხვირიდანმა გამოუშვა რა. რა გადაწყვიტე, ჩავეჭიროთ რა. თათაც წამოვა. ესე თავი შეყვარებულიც ხო წამოვა. ამით აი მაგრად გაგვისწორდება, DJ დადგება, გარეთაც თემები იქნება, იმენა უკვე აწყობენ იქაურობას რა. ეს ბაცუკებიც ხო არ მოდიან? ვინ ეს მაწუკები? არა, ღადაობ. კი უთხარი, მაგრამ მაქსიმუმ იქიდან აი ტიკტოკერა წამოვიდეს რა. მაგაზე ვამბობ, ჩემ ხვდა რომ ამოდიოდი. ძალიან ცანცარა ტიპია და არ მევასება ეგეთ რაღაცეები. და შენ ტიკტოკერას საიდან იცნობ? მეც მქონდა ადრე ტიკტოკი და თეგებს და რაღაცეებს მასწავლიდა. ცუდი არაფერი, მაგდენი ზრდილობა აქვს, მაგრამ საქართველოში რატო გონია ყველა ბიჭს, რა გოგო რო დაელაპარაკება, ან იფლირტავება, ან ეჩალიჩება. მგონი მარტო ჩვენ ქვეყანაში ხდება ეგეთ რაღაცეები. ხო, რა ხა ტიკტოკერა არ არის ცუდი ბიჭი, ხა ცანცარა კია ცოტა, მაგრამ ნუ არ იშლება რაღაცეები რა, სად რა, როგორ ანაირად რა. ხო, კაი, წამოვიდეს. თათაც წამოვა. მაგი შეყვარებულიც ხო წამოვა. ალბათ. შვენიერია. კაი, მაშინ მე ტაქსს გამოვიძახ? რა ტაქსს გამოიძახ ხა და მეც უნდა გავიდე და ბარემ გაგიყვან რა, დაგელოდები შენ სანამ მოწესრიგები რაღაცები აქეთ იქით. კაი ხო. კაია, ერთიც ხო არ გვეცადა რა, მაგათ მოვიხოდე ცუჩი რა. რა თვაზე მაწუწუნებს თო. წავა და სიგარეტზე ვითევს აი. დაფარული ნომრიდან ვიმწევს თო. შენი სადარბაზო კარგად გადაქექე. ეგ არის პოზიში. ოში. ყველგან წაღლებს აჯიმევინები. ამას მისი ჩათველი ხდება. ფოტოს გადააღებ. მეგონა, ბავშვი გაყოლება და ჩამოგვია. დადას ძერ. თუ ხო წამოვა. წამოვა კი. ჭირშია ჩემო რა. ო ლევანჩი. აკო რა შვები შეჩემო? აუ რავი ვანძრევ რა უნდა. ბიჭო რაღაც რა ჰარ ვეზაყალე ფაქტი არის და მიდი რა გააცრე რაღაცა ესნი მონათობელი ფაქტი რო გაქვს რა. ხო გაგიძრო გაგიძრო. მიდი რა ამაღებინე რა ბაზიშვილი. ხო აგაღებინებ მესენჯერში ჩაგიგდებ. ბაზარი არა მიდი WhatsApp-ში ჩამიგდე WhatsApp-ში. იყოს WhatsApp-ი. ხო WhatsApp-ში დავაი მიდი. ეს რაღაც ხვდა. ბიჭო როგორ იყო? ესე ეგ არის არა შეჩემა. წეღარო შეხვდი გოგოს ბიჭო რო გადაკოცნე. შიბზიკ. და შიქ ხო არა გაქვს რა ყალემოძრაობებს აკეთებ შეჩემა. დაადასტურე დედამოტყმული ეგ არის მეთქი გეკითხე. დაბრმავდი ბიჭო. ეგ არის აბა ვინ არის დახედე ეკრანს რა. დაგიდასტურო არა ტერმინალზე გაგიტარებ არ გინდა შეჩემა. აუ ბიჭო რა მაგარი გოგოა გადაო ძმა დაბერილი ტუჩები, ტატუები. აუ ამას მაგარი პატრონიც ეყოლება ბიჭო. მაგრამ შენ საიდან გაიცანი ბიჭო შეყლეო შენა ხურდა არა გაქვს ჯიბეში ტრაკი რომ მოგეთხამოს საიდან გაიცანი 15 ლარი მაქვს ბოზიშვილი ბიჭო ამ გინებებს ცოტა მოუკელი ძმა ამოიღე რა ლექსიკონიდან ეს ვინც სიტყვაობები მე არ გიხდება კი ბოზიშვილი ვიყო უნდა დავანებო უეჭველი რა ყლეობაა უკვე სულ დედის მუტლის გინებითაც დავიღალე რა ბიჭო აი ხო თესლი მოძრაობაა ძმობას გაფიცი მაგარი ყლემოძრაობაა ყველა დაქცინებს ვაფშე ძმა გამცინო მე ძმაო რა და ვაფშე თავიდან რო ვიწყებდი TikTok-ს ეგ იმენა ვიცოდი ძმაო. პროსტა მთავარი რა არის იცი? ნუ არ გაგიბოროტდეს რა ხალხი რა თორე ყველას კი არ მოეწონები შეჩემ. ვინ უნდა დაქცინოს ბიჭო ჩემი ძმა ხარ შენ შეჩემ. ვინმე თუ რამე ყლეობას დაგიკომენტარებს გადმოამისამართე ძიაძასთან და დედას მოუტყენავ. ბიჭო ცოტა დაუკელი თქო ძმა. დაუკელი არ გიხდება შეჩემ. მანქანა ხომ იხდება? მაგარ ხასიათზე ვარ რა, ძალიან თესლი მანქანა დავითრიე. მე ჩავჯდეთ ბიჭო და გავთბეთ ძმა, გავიყინე ან პროჭის ძვალი როგორ არ გაგიყინა მან ჯდომი ხო? არა მაგ ბენზინი შეჩემა იქაც სივა ვერ ქოქავ ამის დედა შევეცი. მე ხომ აქვს 15 ლარი შეჩე. არ გიყოფა? ჩავასხოთ. ოი. გიო, მოდი გადავიღოთ შეჩემა სანამ ის ჩოკლაყი მოვა ძმობას გაფიცებ. თან ნახე რა მაგარი მოძრაობებია შეჩემა. უეჭველი უნდა გადავიღოთ ან ესე არ შეიძლება ალგორითმი ჩავარდება და ესე დავიწყე ესე უნდა მივყვე რა. ბიჭო, აი ამ ყლეობას უბანში უარ გადავიღე ხო იცი? ბიჭო, რატოა ყლეობა რა? და რა გჭირს ისე მართლა რა ადამიანმა რო კითხოს ძმაო ძმაკაცის გამო ტყვაში გადახდება. ტრაკი ვერ გაგიკანავებია შეჩემა. დღეს შენ ეგ კაი გააძრე? სულ ყველა ესე უნდა ვიყოთ უეჭველი ძმა. ადექი ეხლა იმას გააჯმევინე და დაურეკე დავაი. აუ არა მოიცა რა ჯერ ეს უნდა გადავიღოთ უეჭველი მოდი შეჩემა. ბიჭო გავიყინებით რა უნდა გადაიღო გააჯმევინე მაგ ტელეფონს და დაურეკე მიდი ბიჭო. აუ ბიჭო 3 გრადუსია ძმაო არაფერი არ მოგედა თან კიდე მითხრა რომ 3 გრადუსი თბილისში უკვე ყინვაა ძმაო. აუ ეს შევცემ რა მოდი ჯერ ტრენდია რა გადავიღოთ შეჩემა აყევ ტრენდს. ბიჭო დავაი მიდი დაურეკე ეხლა გააჯმევინე მაგ ტელეფონს. ჩუსტრა. აი ხო დაურეკავ. ლევანჩიკ რა შვები ძმაო? აკ ვანწესირე დამიხსენე ან ჩამიგდე სულ დედამოთმული. რა უნდა აგიხსნა რა სურათი ვერ ხვდები მე გოჩი ვარ ტიკტოკერი. შენ ხარ გამოყლებულო მე ხომ მოდიხარ მე რა შვები? კი მე უეჭველი მოვდივარ მაგრამ ძმაკაცთან ერთად ვარ რა. ხო და ამოაჯვით ორივემ შეჩემა რა შემეცდო არც არის. ბაზარი არა ძმაო. ბაზარი არა. აი. რაო? იღებს მგონი შეჩერაკებ შეჩე. შენც მოპასპიცა ვარ გადადრე შენ. რატომ ხართ ეგეთი ბედნიერები ა? რამე ფაქტია ჰა? გიო, ყველაფერი მტკივა იცოდე. არაფერი აღარ მივარგა. თავს მოვიკო. აი მანქანას ჩაუვარდები თუ არ მიშველი, უნდა მიშველი. არ ვიცი, უნდა მიშველი. კაიფი გიო, გეხვეწ. კაიფი ხო გინდა? არ დამტოვე. კაიფი ხო გინდა? აი აქ დამელოდი სადარბაზოსთან. სად მან? ავიღებთ და მოვალთ. იქ. აი აქ დამელოდი. კი. ხო. მიდივარ. იქ. აუ გეხვეწებით რა. მიდივარ. იქ. მიდი, იქ დამელოდე და მოვა. აი იქ. მიდი. იქ. წავედით. ავედით. მართლაც უნდა მალოდინონ ახლა ამ შუაღამეს სიცივეში. ხო იცი რომ მომატყუებენ. ისინი ახალგაზრდები ამათ მარა იციან რა მტკივი. ისე რომ მტკივა მომტრევს ისე მტკივა. ისე მტკივა მაგრამ რა უნდა დაველოდო. მაგრამ იცოდეთ. სიმგრიანო მელოტო ბავშვო მოგიტანო. ჩაშკაზე უნდა მიკურნავო კიდე თვე. მოქალაქე. მოქალაქე, დაგველოდეთ წამი. გამარჯობა. გამარჯობა. აქ ცხოვრობ? კი, აქ ცხოვრობ ამ კორპუსში. თქვენ ახლები ხართ? ახლები რას ქვია ბიჭო, საგველი ცოცხი ხო არა? სახელი, გვარი, ასაკი. აკო ვარ ქიტიაშვილი. 34 წლის. აკო ქიტიაშვილი. რას დაბოდია რომ გაშტერებული თვალები რა? ეგეთი თვალები მაქვს რა, გაშტერებული თვალები თო. ბიჭო, გაჩხრიკე ერთი ესე. გაწიხელებ. არაფერი მაქვს რა, უნდა გამჩხრიკოთ. ბიჭო, კარგად გაჩხრიკე, კარგად. ტაგზე მიარტყი ხელი უკანა ჯიბაზე, ვიღარ კაცო შენ უკან გაჩხრიკე რო გეუნდე. არა მაქვს არაფერი მეთქი რა, ტრაგზე უნდა მომარტყეს. მე ხო არა აქვს არაფერი ხო. რატო გაგეცინა ბიჭო შენ? ჰა? ჩემ სახელზე გაიცინე ხო? არა რა, შენ სახელზე ისე გამეცინა რა. რა შენ სახელზე? ახლა გაცინე შენ უკვე რა გაშტერებული თვალები აქვს, რო წაგიყვან პოლიციაში ახლა და გაგცხრიკავ თავიდან ბოლომდე მერე იცინი აქ დილამდე უნდა წამიყვანო რა გინდა? რა ბიჭო? გაუჯიას კი გეგნებიანი კაცი მოაშორე აქედან. წადი. ეს კოჭლი არ იქნება შენ რო იცოდი. მოდი ბიჭო აქ შენ. რა გინდა რო? მოდი რა გეუბნები. სურათი უნდა გადამიღოთ? ის უნდა ბიჭო შენი სურათი დამიდე კი ერთია. სურათი გადაუ. გაჩხრიკე ერთია და გაყადე ის ფეხი. რა ფეხი გავიხადე? გაიხადე რა გეუბნები ბიჭო. არაფერია ხო ხედავ აი. არა, არაფერი ხო ხედავთ ო. ბიჭო იცი. შეხედე. ნასკზე ეტყობა რა კაციას და რა მოსიარულე კაციას ერთ. მიდი წადი სახლში. მარჯვენაზე ხო არ ქონდა შემთხვევა? რა გინდა ბიჭო შენ? რა გინდა გეუნდები, მაინდა-მაინც გავაშიშვლო და თვე ვინა შევხედო სავალდებულოა. წამოდი კაცო, წამოდი გავიყიდე ესე და მთელი დღეა. ჩემ საქმეებზე მოგვარდები და 15 წუთში გამოგივლი რა იტოქში რა. ყოფილად იყავი კიდეებზე არ დაგიზრდა. გოგო რა მგონი არ არის ცურიკები. კაი შენ რას იცვა? მე მგონი თავი. დაიგო. შემოგევლე, დამელოდე სიყვარული. არ მომეკარო, თორე ვიკივლებ. იცი როგორ მიყვარხარ? ძალიან იდიოტო, არ გამო. მიყვარხარ. არ წახვიდეთ, ხო, მაინც შემთან იქნებ. მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ. მიყვარხარ. ცხოვრების დედა მომწა. ჩემი ბედის დედა მომწა. მეთქი. რამე კანოს საწინააღმდეგო ხო არ გიდევ შენ ჯიბეში, ა? ამოალაგე ბიჭო ჯიბეები და გადმომიტრიალე როგორ უნდა? აკო მეთქი. გივიდა. აუ. ქვეცნობიერზე ვარ სამკურნალო სოფრა. საშინელი კოშმარები მესიზმრება. სხვათა შორის ეგ პრობლემა ძალიან აქტუალურია და მაგიტომაც მომრავლდნენ ეს ფსიქოლოგები და ფსიქოთერაპევტები. არა რა. მე აღარ უნდა ვიფიქრო ეგეთებზე რა. და აღარ დამესიზმრება არაფერი. არ შეგიძლია რომ არ შემეწინააღმდეგო? რაღაცა კარგს გირჩევ. ძალიან ხშირად გაწუხებს მსგავსი პრობლემა. არ შეიძლება რომ მივიდეთ, ვცადოთ. აუ, მივიდეთ, მაგრამ აი ეს ფსიქოლოგიც რო აჭრილი იყოს მერე? ეგენი ხო თავიანთი პრობლემებიდან გამომდინარე გახდნენ მერე ფსიქოლოგები, არა? აი ეს კოუჩები რო არიან კიდე. მაგათ საერთოდ არ ჭირდებათ არც სერტიფიკატი და არც უმაღლესი განათლება. ძირითად შემთხვევაში ეგრეა ხოლმე. ხო, ეგრეა რა. არ შეგიძლია მოკლედ მაინც რომ არ შემეწინააღმდეგო რა. აუ, სოფი. მტკვარს გავატან ჩემ კოშმარს რა. კაი აზრია. ხო რა. კი. ეგრე ჯობია. მიყვარხარ. ჩემი კოშმარი მტკვარმა წაიღოს. ჩემი კოშმარი მტკვარმა წაიღოს. ჩემი კოშმარი მტკვარმა წაიღოს. აუ, რა არის ეს ქვაბი არ ცხივდება თუ? ისე. ისე ცივი წყალიც კარგია ჯანმრთელობისთვის, აა? კაჟი უნდა იყო, კაჟი. უუ. სოფ. შენს კოუჩი ხო არ გჭირდება? არა, რა კოუჩი. აა. ესთეტიკური მედიცინის ქირურგი. გონი ძალიან დაუპერდი აქ. ვინ გეუბნება ეგეთ სისულელეებს, თუ არ მაეჭვიანო ეხლა. ნუ უჯერებ რა ამ Facebook კოუჩებს რა. ძალიან ლამაზად გამოიყურები და ძალიან მშვენივრად. აა. ნუ უჯერებ ვიღაცეებში. ძალიან მოშვებული კანი მაქვს. აშკარად ლიფტინგი მჭირდება. სოფი. იცი რა უნდა ქნა? რა უნდა გაიღიმო. მოდი? რაზე გავიღიმო აკ? გაიცინო. მე რაღაც გაგისწორდება ეს ნაუჭები, ეს ნაუჭიც, ეს ნაუჭი, იქნები ასეთი. კაი რა. აუ, ეხლა შენ თავს პიცა ვარ, მუშაობას ხო ვიწყებ რა? ხო და გადავდოთ ფული და ლიფტინგს გაგიკეთებ შენ თავს პიცა ვარ. მართლა? შენ თავს პიცა ვარ და. აუ, აუ, მოგივიდა. აუ. აუ, ჩაშკამ ხო გამიტრაკა რა. აუ. აუ, სოფ. 10 ლარი მომერა. ჩემი ტელეფონი წაიღე. მართლა? ხო. აუ, მიყვარხარ შენ თავს პიცა ვარ დო. გადაადებია ჩემი დედიში. მძღნერიანია. ყლეხა რა მაინც აქ არ გადაგებია. ფორმა რატო არ გაცვია მოსოლა ის ეს სიარული? რა კაი ბიჭი ხარ შენ ლექსო, ჰა? შენ რატო გაგწვერი მოშებული ესეც სიარული მოსულა ჩვენთან? წვერი დერმატოლოგმა არაო გაყარისო. გაჩერდი ახლა, გაჩერდი დერმატოლოგი არა ის. რატო არ მიხდება ბატო? გაჩერდი ბიჭო, ერთი აქეთ შემომხედე, მე რა თმინა ფორმა, სულ და მემტი რო ვარ არ მაწერია როჟაზე. ისე მეც უნდა გავიხადო, თორე იმენა შარშანდელის ვიძია, რა მგონია რომ სუნია. ბიჭო, შეაგდე მერე მაშინაში 15 წუთიანზე დააყენე და გარესყავს და სუფთა გეგნება შენ დალოცილო, მაგასაც არ უნდა ტაშტი და ჭყაპუნი. რა კაცი ხარ კაცო შენ? ჰა? აა, ეგზო. შენ ხელა რომ ვიყავი რა სხვა ჭყაპუნები რო იცოდე. გაჩერდი ახლა მენი ზარი ფიქრო მე ახალგაზრდების შურს და რამე და რა. არა რომ შურდეს ყველანი მეყოლებოდა იქ ვირის აბანოში. სოდ ვირის აბანო რაღა? აუ ჯეიმზი რა სუფთა რა. მილენიალი ვეპყო მილენიალი. მილანი არა ის რომაელი კიდე ერთი ჩემი ძმა რო ხარ გაჩერდი იქით. ისე რა იცი წავალ რამეს ვიყიდი მაღაზიაში სასუსნაოს. რა მოგიტანო შენ შოკოლადი თუ ბულკი? არაფერი ვეპყო მადლობა ძმაო დაიკიდე. ოხ გამიხსენი შუტკა. რატო? კაი კაცი ხარ ლექსო, კაი. ყვეშიანი ბიჭი ხარ შენ, წავალ მე და მოვალ მალე. იგარი ხარ. ო ნიტა. აუ გოგო რავია, ნორმალური მშვიდი საღამოა. უბანი წყნარია. ო ეს ტიპი არა კაი ტიპია, პროსტა აი რაღაცნაირია რა, რო არ გაგისწორდება ხო იცი. ო აი 1-2 კვირაში ვეტყვი რა გეგას და გადამიყვანს ალბათ სადმე. ხა ეგრევე ხამევით ხო არ მივარდე. ო ტიპი ეგრევე გაიჩითა გოგოსიშვილი. აროჩე რა, იმენა ცალი თვალი ტელეფონშია და აქაც რამე არ აყენოს არ იწერდეს, მაგრამ მამე ჩაიწეროს რას ვიძახი ეხლა ეგეთ. აი წავედე, მიდი. გიჟდია მის დედავატინე ბიჭო 24 საათიანი აწერია ყველაფერი ზიბიომა და დაკეტილია ყველაფერი მოვდები და მშიერი ამ საღამოს. კაი დაიკიდე. რასა რომ ხედავ ბლეთ? ჰა? ისე ეს რა მაგარი მოიფიქრე ვეფხოთ აა? აი მანგანით ვირჯაობა ვაფშე ვერავინ ვერ ამჩნევს რომ მე მენტები ვარ. ეს რას არ მოიფიქრე ჩემი ძმა თუ ვარ ბიჭო ეს მაგარ მაშინაა ძალიან. ცოტა შელახული კია, მაგრამ ტრინოლი პლიტამადორი. 12 12 ლიტრა წუღა. იმენა ქარივი დადის, მოსის სხვა ქარივი დადის, კაცო. ეს სხვადასხვა ჩემმა თანამშრომელმა მომყიდა მე. მაგრამ საქმე რაში ეცი იმ თანამშრომელმაც ვიღაცა წაართვა თუ ჩამოართვა თუ რა მნიშვნელობა აქვს როგორ მე მთავარია კაპიკებში მომცა ეს მაშინა. იცი შენ? ქარივით მანგანაა რო იცოდე, ქარივი. ნუ იხდი ბიჭო, ნუ იხდი ამას. მე ფეჩკი უნდა გავთიშო ახლა კაცო. და შენ იცი ადამიანები რო იგუდებიან მანგანაში ფეჩკი და რო ჩაგვეძინოს რაღაცა. ბიჭო, რა იყო იცი? დასავლეთში მუშაობდი იგი სცენაგისკენ და გამიშვეს ქუთაისში მოხდა ეგეთი შემთხვევა. ჭედე მელოდება გიჟივით რა. ვუთხარი ესე იგი ყველაფერი დაალაგდა. უბრალოდ რამდენი რა როგორ ადგილზე დავრასკლადდეთ რა. ჭედე ვინ? ჭედეა რა. მაინც ვერ ხვდები. დედა რა ხელა მანქანაა. ხო? ძმობას გაფიცებ. მე ვიცოდი გონია ეს ნაკოლი. ვისთან ერთად მიდის, მოდის. ხე თუ მაგის ნაპოლეა მაგაცას თავისი წილი ეკუთვნის, იასნია, მე რა ვიცოდი, მე პროსტა არა, პროსტა ეს ჭედე ვინ არის? ფრიდონ ვეშაგური ღადაოფ ეხლა შენ. ვეშაგური? ბოსიშვილი. ვეშაგურია ჭედე? აღარ შემიძლია. შვილო, აჩაზე ერთი წუთით მანქანა გეხვეწე, დედიკო ერთი წუთით. შედი და უთხარი მაგა, ჩამოატევი. აბა რა ხდება, როგორი სიტუაციაა? მიაფორთო ჯგე? ბიჭო, ეს და ვიღაცა მოიძახის მანქანა გამიწიოთ, მოდი გადაუწიოთ რა. მოიცა რა უნდა გადაუწიო საღოლაზად შენს, იო კაი რამეს დაიმსახურებ ამის გამო, არა? აუ ბიჭო, ტვინი უნდა გაღუნოს და მედი საშ გადააყენე რა ძმა. რა უნდა გაღუნოს? ეგ იყოს ერთ წუთი აქ. ხალხმა გაიყვანეთ რა, გეხვეწებით, გაიყვანეთ. და ზუსტად ორ წუთში გადავაყენე. კაი, დაგელოდები ამბობ. ბიჭო, საშ. ისე არ გონია რომ რაღაცა ჩაგვიტეხათ? არა, რა უნდა ჩაეტეხათო, ბავშვია. რა ბავშვი, ბოზიშვილი უკვე რა თვალებით იყურებო, დააკვირდი? ფორთოჩნიკი კი არა, კაცი ისე რომ იცოდეთ ორ წუთში მოვა ჩემი დამაზი. გავწევთ ცოტა ხანი და გავწევთ, რა მოხდა ხო ვითომ გულუყულომასია, მაგრამ აი რა ვიცი, რა რაღაცა იჭვიმ წამს რა. არა, ბიჭო, რასაც მოკი გახები, წავლო, წამოიღო რა ბავშვმა, მაგრამ დამევასა. აბა დაფიქრდი ეხლა ხო. კი საკაიფო მაყუთია ეხლა ეგ ოქროულობა, მაგრამ ამ ხელა ბარეგის სახლში მეც ვერაფერს ვერ მიაქვს რო ბოზიშვილი. დაფიქრდი რა, რაღაცა პროჭულის უნი მცემს. ბიჭო, გავიდა ორი წუთი. გაიყვანეთ. გავიყვანთ, ბებო, გავიყვანთ, გავწევთ რა ორი წუთი და დაგვაცადე და გავიყვანთ. და იგივეს გამეორება. გაიღვიძე ბიჭო. ბიჭო, გაიღვიძე რა წამოთ ღლას უკან აქ ბიჭო, ადე აქ ბიჭო, ადე აქ ბიჭო, ჩკარა ვიღაცები არის. რა ხდება? რა ხდება ბიჭო, ადე კი და მოდი ბიჭო. ფეხებს ვერ გძნობ. რა ფეხებს ბიჭო, გაივლი ცოტა და ამოსწრაფდება, ვინ არის გასე? გამოწიე ბიჭო, ეს ეგეთი გამოწიე არის იგი ჩემამწიე, წამოდი. დედა გავგიზი, წამოდი, წამოდი. რა არის ბიჭო, შენ რა მიდის და ვიდაგან აქ ბოლოს და რა წამოდი ერთი აქ ხანში კაი ამიდია რა გაგაგიჯე ბიჭო რა გჭირს ამ ფეხზე რა შენ თუ ესეთი პაზანდი კი ხარ ნაზი ხარ მომაყავთ აქ სამუშაო აი ხა დაგა გავწევ შედით თქვენ და გავწევ ცოტა ხანში რა რას მაყვირებ ამ შუაღამოს ხარ გაანელებ ბიჭო თორქორები ჩართოს იკაიფოს რა ხო ხდები გონი მენტები რა მენტები ოქროსა დაბარებულები всё ოკეი თქვენ გაიხარეთ დედი შენ ჩაღარაგაცო და გონორით ლაპარაკობ ამას და გამოსა ხო გამშვიდობა? კი, მშვიდობა არის, უბრალოდ ჩემ ადგილას გიყენიაო მანქანაო რა. ხო. და აი აუხსენი რომ ბებომ რა და აუხსენი რა, რო მე ვარ, მე ვიზეც გელაპარაკებ. ნახე დავაყენე მანქანა რა. და ყველას შეუძლია რა, ხო ხსები თავისუფალ ადგილას რა. ყველა სადაც უნდა იქ დააყენოს მაშინ მაგი. სწორია, მთავარი კანონი არ დაიდგოს და შენ ამდენს ვლაპარაკობ კანონს საწინააღმდეგო ხო არა გაქვს რა. რა პასპორტი რა ექნება ვერ ხედავთ რას გვანდა თქვენ გენაცვა მოდის დაიჭირე აი ესე მოდი ესრულად კი არ გაიზე პუშკას ბიჭო ბიჭო გამიჩა გამეკრებია მათ წაწა არა ბიჭო მანქანას რატო უნდა არა გენაცვა რა ხდება რა ცხოვრება წარმოუდგენელია და მანე თავი აღარ შემიძინებ გენაცვალე კარგად ძანდებოდა აღარ თქვენი მანქანა მინდა და აღარაფერი კარგად იყავ. ეს ვეღარ სადაემალებდი შენ თავს ვერ დაეხმარებდი უამრავი დაფარსია ეს გადაკეტე კარები არ დაიდო ვალები მოიზიდე ქალები საით მივეკანები.